საპროტესტო აქციების წალღა მთელ საქართველოში პატიმართა წამების გამო საპროტესტო აქცია ამ წუთებში საზოგადოებრივ მაუწყებელთანაც მიმდინარეობს. აქციას ის სტუდენტები მართავენ, რომლებიც სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსიდან მოდულის შენობისკენ მსვლელობას აწყობენ. პოსტავას დამზირი გადაკეტილია. აქციის მონაწილეები მოუწოდებენ საზოგადოებრივ მაუწყებელს სპეციალური გამოშვებები მიუძღვნას. ამ ფართ სტუდენტებმა წარმომადგენლები შეერზავნეს ტელევიზიაშიც. თემას პირდაპირ ეთერში ხათუნა ქარდავა განარცხობს. ხათუნა, საღამომშვიდობის. მარტო მანქანებია ბიჭო. დაიწე. ამ წუთებში მიმდინარეობს სტუდენტების მსვლელობა ვაჟა-ფშაველას გამზირზე. გამზირზე მოძრაობა ძალიან შეფერხებულია. სტუდენტები მოდულის შენობასთან მიემართებიან. შეგახსენებთ, რომ მათ საპროტესტო აქცია საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობასთან გამართეს. სტუდენტებიდან სამი წარმომადგენელი შესული იყო საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობაში ხელმძღვანელობასთან სასაუბროდ და შემდეგ ამ მათი გამოსვლის შემდეგ აქციაზე გავრცელდა ხმები, რომ თითქოს საზოგადოებრივი მაუწყებლის რამდენიმე ჟურნალისტმა დატოვა თავისი თანამდებობა, თუმცა რამდენად მართალია ეს ინფორმაცია არ დასტურდება, ზუსტად ჩვენ ეს არ ვიცით. სტუდენტები საკმაოდ დიდი კოლონა ამ წუთებში მიემართებიან კიდევ ერთხელ გეტყვით მოდულის შენობასთან და მორიგი საპროტესტო აქცია იქ გაიმართება. სტუდენტები აპროტესტებენ ორი დღის მანძილზე გავრცელებულ კადრებს სატელევიზიო არხების საშუალებით, სადაც არის ნაჩვენები პატიმრების სასტიკად. წამება ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა მათი კომენტარები. გაშუქდეს ყველა ის კადრი და ყველა ის მოვლენა, რაც ახლა აქ მიმდინარეობს და რაც გამოქვეყნდა გუშინ ის კადრები, რომ თელმა საქართველომ გაიგოს რა ხდება დღეს საქართველოში და რა ძალადობრივი გზებით ხდება დღეს ამ რეჟიმის შენარჩუნება. ეს არის ჩვენი მთავარი მოთხოვნა, რისთვისაც აქ მოვედით. სტუდენტები ვართ ის უდიდესი ძალა, რომელსაც შეგვიძლია ეს შეცვალა და ჩვენ თუ ხმას ამოვიღებთ, დარწმუნებული ვარ, ყველა დაგვიდგება გვერდზე და ჩვენ აუცილებლად შევწყვით ამ მთავრობაზე და ვინც საჭირო იქნება და ვინც გარეული იქნება ამ საქმეში ყველა. ძალადობა საქართველოს ხელთ რამდენიმე დაახლოებით ერთი საათის განმავლობაში გეტყვით, რომ საბურთალოზე პარალიზებული იყო მოძრაობა, გადაკეტილი იყო თითქმის. ამ წუთებში ნელ-ნელა მანქანები დაიძრნენ. სტუდენტების ინფორმაციით, ორგანიზატორების ინფორმაციით, უბრალოდ მას შემდეგ, რაც მოდულთან გააპროტესტებენ პატიმრების წამების ამსახველ კადრებს, მას შემდეგ აპირებენ კანცელარიასთან აქციის გამართვას და ისინი აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში თუ მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება, ამ აქციებს პერმანენტული სახე ექნება. მოთხოვნა კი ასეთია, რომ ხელისუფლების ყველა წარმომადგენელმა აგოს ამაზე პასუხი, რაც მოხდა და რაც ნახეთ ჩვენ კადრებში. და უნდა აქციასთან დაკავშირებით რამდენი ახალგაზრდა შეკრიბინეთ. ჩამოვიდნენ, დაელაპარაკეთ, დაუგდეთ რა სიტყვა ობიექტურად თუ დათო გააშუ ყველაფერის რაც ხდება და რატო უკვირს ვინმეს ასეთი რეზონანსი, რაც კადრები იყო ნაჩვენები. მაგრამ მე მინდა ეს 10 დღე დარჩა არჩევნებამ და მე არ მინდა რაღაცა სხვანაირ ხელვარებებში გადავიდეს. ამის საკმაო გამოცდილებები გვაქვს. ეს პროტესტი გულიდან ამოსული პროტესტია. დაიწყე ამ წუთებში აქცია კოლონა და უკვე დაახლოებით ალბათ არის მისული მოდულის შენობასთან. კიდევ ერთხელ დააფიქსირებენ საკუთარ პროტესტს და თუ როგორ განვითარდება მოვლენები ჩვენ უკვე შემდგომ ჩართვებში შემოგთავაზებთ. დავა, დიდი მადლობა.